რა ვიცი, მსგავსი საშინელება მხოლოდ ფილმებში თუ არის ჰორორებში. ნახეთ, აოხრებული საფლავები და ეს ხდება ყველაფერი საბურთალოს სასაფლაოზე. ნახეთ, ნუ აი რაღაც კოშმარი, მე არ მესმის რა ხდება და ქარიშხალი არ იყო ესეთი ალბათ, არ მახსოვს რაღაც სტიქიური უბედურება ამ ტერიტორიაზე. ნახეთ, აი აქაც საფლავები იყო, ეხლა მე ეს ადგილები კარგად ვიცი და აი ესეთი საშინელება დამხვდა გზად და რა თქმა უნდა გავაჩერე, აქაც საფლავია, იქაც საფლავია, დაყრილია ამხელა მიწა, ამდენი მიწა, ეს ხეები მოჭრილი. ამ საბურთალოს სასაფლაოს ადმინისტრაცია ეყოლება ალბათ, იმედი მაქვს და მიხედავს, მაგრამ ძალიან ცუდია, ნუ ეს არაადამიანობაა, ნუ ეს უკვე არაფერში აღარ წერია, ესეთი ვანდალიზმზე უარესია რა.